Ეს გიორგია, ის სოლოლაგელია. Მას ბავშვობიდან უყვარს სპორტი და განსაკუთრებით ფეხბურთი. გიორგი ქართული სპორტის განვითარებას და აღმავლობას თავისი ცხოვრების შეგნებული ნაწილი მიუძღვნა. გამარჯობა. მე ვარ გიორგი ხაჩიძე და ჩემი საქმეა სპორტის კეთება. ჩემი იდეაც სპორტის საშუალებით შესაძლებლობების წარმოჩენას ეხება. სურს მოვაწყო მრავალფეროვანი გასართობი და შემეცნებითი სივრცე, სადაც პლანეტაზე მიმდინარე ყველა მნიშვნელოვანი სპორტული მოვლენა იქნება წარმოდგენილი. წარმოდგენილი არა როგორც მხოლოდ სპორტი, არამედ ყველა მხრივ, რასაც ეს მოვლენა თავის თავში აერთიანებს. მაგალითად, როგორიც არის მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში, ოლიმპიადა და მსგავსი მოვლენები, საქართველოში ვიწროდ სპორტულ შეჯიბრებად მოგვეწოდება და სინამდვილეში ასე არ არის. ხანგრძლივი დროის მანძილზე სხვადასხვა სფეროს უამრავი წარმომადგენელი, ათასობით პროფესიონალი მუშაობს იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში კონკრეტული სპორტული ფორუმი კონკრეტულ დროს უმაღლეს დონეზე ჩატარდეს. ერთის მხრივ სხვადასხვა სფერო ემსახურება სპორტს, მეორე მხრივ სპორტთან ერთად ვითარდება. სივრცე უნდა იყოს მაღალ დონეზე მოწყობილი, რისთვისაც ჭირდება მე დაფინანსება, რომ ტექნიკურად მაღალ დონეზე მოწყობილი და ყველა სისტემის შესაბამისად ეს ყველაფერი კარგად იყოს წარმოდგენილი. რეზუმე რო გავაკეთოთ, ერთ სივრცეში იქნება თვითონ სპორტი, ყველა მხრივ ტრანსლაციები, რეპორტაჟები და ამავე დროს ეს ჩამოთვლილი სფეროების განხილვა, პრეზენტაცია, მოწვეული და აქაური პროფესიონალების სემინარები, ვორკშოპები, მოკლედ ინფორმაციის დუღილი. რატო იქნება ეს მატერიალურად მომგებიანი? ერთი რო ზოგადად ფეხბურთი მაგალითად ლუდი და საკვები გარანტირებული შემოსავალია, მაგრამ შემოსავალის ძირითადი წყარო იქნება სპონსორშიპები, ასევე კომერციული ერთჯერადი ან მრავალჯერადი ღონისძიებები. ამ ყველაფრისთვის მე მჭირდება 200,000 ლარი და პროექტი ჩაეშვება მომავალ წელს. მე ეს ყველაფერი ნანახი მაქვს მსოფლიოს მასშტაბით, ნასწავლი მაქვს სწორ ადგილებში და სამშობლოშიც რაღაცეები ამ ფორმით არა, მაგრამ ყველა შემადგენელი ნაწილი ცალ-ცალკე ერთად მიკეთებია. გიორგი, ამ 200,000 ლარს ინვესტორი რამდენ ხარ შეამოიღებს? 200,000 ლარს ინვესტორი ამოიღებს ორ წელიწადში, მაგრამ მომავალი წლის ბოლოს მე უკვე მეცოდინება ზუსტ ციფრი. და რაზე რა გადაშვებს აკეთებს ამ სეზონური ბიზნესი? ვისა სპონსორშიპებით ხო ახსენ? ან მე გამოლაპარაკება უკვე? არა, არანაირი მოლაპარაკება არ მაქვს. ზოგ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამოცდილება მაქვს და მსხვილ კომპანიებთან ერთად აი ესეთი რაღაცები გვიკეთები. მე ძნელად დასაჯერებელი მგონია, რომ 200,000 ლარი ორ წელიწადში ამოიღოს ინვესტორმა, თუ ეხლა აზრს ერთი რომ იდეურადაც არ მაინტერესებს, ეხლა ფინანსურადაც ნაკლებად მაინტერესებს, იქნებ გადამარწმუნოთ და დაგვანახოთ ფინანსური მხარე, რომელსაც უბრალოდ ისეთი ბიზნეს შემოთავაზება გექნებათ, რომ ინვესტორი უარს ვერიტყვი. ჩემი წინა გამოცდილებით, როგორც ვიწროთ ფეხბურთს ვაჩვენებდით და ლუდსვავდით უტრირებულად რომ გავაკეთოთ, ეს სივრცე ყოველთვის სავს იყო კონკრეტული შესასვლელი ფი და რა იყო ამის შესასვლელი ხარჯი? მაგალითად 10 ლარი, როგორც ეს იმ 10 ლარში ყველაფერი შედიო და პრევენციის ზომა. რამდენი ადამიანი შემოვიდა? მაგალითად იყო შემთხვევა, რომ როცა ჰქონდა ეს მუშტაიტში, მუშტაიტი საკმაოდ დიდი ტერიტორია იყო და 500 კაციც იყო ხოლმე შესაბამის თამაში. 500 ლარი შემოგივიდა უბრალოდ ამ გაყიდული ბილეთი? არა, მე იქ ხო ეს ჯამს და სხვაავს ეს ადამიანი, მაგრამ ამას სპონსორშიპიც ხო მე ჩემი თქე რა ვაკეთებდი ბარს თქო მაგას კონკრეტული მსხვილი კომპანია, რომელიც იყო ბოლომდე რო თქო, კონკრეტული მსხვილი კომპანია, რომელიც გლობალური სპონსორია ამ ხელა ღონისძიების, იმის მარკეტინგული კამპანიის ან პროცესი იყო ეს ან დაგვირგვინება. შესაბამისად არის ეს. ეს თავ ლაპარაკობ მარტო ფეხბურთის ყურებას. არა მგონი ხო სხვა რამეს ძალიან. მაგას ვამბობ, რომ მე ყურებ სპორტს ვცილდები და მომყავს კატარში, ვინც ააშენა სტადიონი, ვინც ეს სისტემები შექმნა, ვინც სამედიცინო მხარე დაალაგა, ტრანსპორტირება. ეს ალბათ სამ ადამიანო ვინ ააშენა კატარში სტადიონი. ეს თქვენ არ გაინტერესებდა, მე ვიცი რომ მოწადილებულია ხალხი და აინტერესებს ზუსტად მაგით. არა, მე ბევრი ადამიანს აინტერესებდეს კიდე. არ გონიათ? მე ვიცი რომ გონიათ, ეს ვერ შევთანხმდებით. არა, თემ არა, არ ვინახეთ. დიახ, აქტივების ნაწილში. ხო.
მიწის ნაკვეთი თქვენ არ გაქვთ. Ფიზიკური ინფრასტრუქტურა შექმნილი არ გაქვთ. Დანადგარები არ გაქვთ ნაკელი, ეკრანი იქნება თუ სხვა საშუალებები, ხო? Რაღაც უნიკალური უნარჩვევები მაქვს. Იცით ეს სფერო, მაგრამ ისეთი ეს არ არის უნიკალური პროექტი, ეს უკეთებია და გააკეთებენ ძალიან ბევრი ადამიანი გააკეთებს ბევრ ქვეყანაში. ანუ ახაც რაღაცა ისეთი უნიკალურობა და ინოვაციურიც არ არის, რომ ამაში ფული ჩადო და ნახე, დღეს აფასებ აი ამ იდეას. Ne ideas argıya vaknıyım. Magram esidi adreki prezgris eti milyonu var. Bu da imazı zahane ve kucurda baro zamo kod. Me versem oval imit ara ak salvariye teknik iş eden azı ne bismiyor ya çok olur bize teknik iş eden aromalıs kamiz nuli amar da erteuli im şem tuhaf bir şey argıya bulabı istiyor sari zahliyan ararın tabeluri arastori rat. Dres roygidit teknika zoriye tasoz da otrizlis Paris Olimpiyat istiyor ki şeyle bari var kos. Magram no whatever şeyle bari Paris Olimpiyat zey var kos magram. Çemi satkmeli rahatsız. Maşinunda konde თუ ისეთი ბიზნესი, რომელიც გამიზნულია ამ ტექნიკის მრავალჯერადი გამოყენებისთვის, გაქირავებისთვის და ასე შემდეგ და იცით ვის უნდა მიაქიროთ, რამდენჯერ უნდა მიაქიროთ და ამაზე გაქვთ აგებული ბიზნეს კეთვა. ხო, მე ჩემი მხრიდან რო გითხრათ, ანუ პირველი გონია რომ თქვენი კომპანია ახლა ამჟამად 1 მილიონი ლარი არ ღირს არანაირად. მეორე, არ არის ეს ჩემი ინტერესის სფერო, აი ესეც გარემოცვაში სპორტიკურება. Mesame, meda tkven pironuvat ver shevetsqobit kargat, amizezebis gamo me uars ambo tkven biznesshemze. Pikropro sakmaot zainteresov idea ari, ragats upro tsvlelabas shevitandi shens ideashi ro, tunats i sportsmenebi ro moitsvio, romlebis zarmatebulebi arian, sadgas ragats magevts magebs khover vilaparakebdi da mag qualaferi qualaferi. Kho, itsi ra anu me pikrop ro ais teknikis ganakhlebis gareshets shen me tu zalyan minda magalitat arutsi shevkhde ვაშა ტალახაძეს და მივიღო мотиваცია, შევხვდე სხვა ოლიმპიელებს, შევხვდე ფეხბურთელებს და ასე შემდეგ. შენ თუ მეტყვი რომ ესეთი ღონისძიება იმართება სადღაც ამა და ამ დღეს, არ ვიცი, ვარდების ბაღში, აუცილებლად მოვალ და დავესწრები თუ ეს მაინტერესებს. შენ თუ ამ ადამიანებს მოიწევდა, თუნდაც Facebook-ის საშუალებით გააგებინებ ხალხს რომ ესეთი რაღაცა ხდება, დამერწმუნე იმ ხელა კრიტიკულ მასას შეკრავ ამ ადამიანებისა, რომელთაც მერე ყველანაირ ინვესტორს დაარწმუნებ, რომ ყველანაირ ინვენტარში და სხვა დანარჩენში რაღაც თანხის ინვესტირება არის მომგებიანი. ამიტომ მე უფრო ამ ვერ მოყვები დღეს ინვესტიციაში, თუმცა აი ამ ნაბიჯებით დავიწყებდი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ შენ თუ შეძლებ რომ ადამიანები სპორტსმენებთან დაახლოვო, ბევრისთვის ეს რაღაც ოცნების საგანია. ხო, უბრალოდ მანდაც ვერ მე სპორტსმენებთან დაახლოვება არ, მე მინდა ვანახო ხალხს, როგორ რო არ არის ეს დაახლოების. გავიგე, მადლობ ჩვენისთვის, რომ ცოდნას რო გაუზიარებენ და мотиваციას მიცემენ ამაში იმ შოუებში. მე მინდა ცოდნა გაუზიარო, როგორ შენდება სტადიონი უცხოელმა მაგარმა არქიტექტურული ხელოვნების ნიმუშები. აი ეგ მინდა ქართულმა ახმალგაზრდება. აი ზუსტად ბაგაჟი და არა ის რომ ფეხბურთი 22 კაცი თამაშობს რო გონიათ. ეგ არის ჩემი ზოგადად პრობლემა და ეგ ინტენსივი გარშემო ყველაფერი. აი ამ ღონისძიებებით თუ დაიწყებ, დამერწმუნე რომ რაღაც ნაწილზე მეც აუცილებლად გესტუმრებ. დიდი მადლობა და წარმატებებს გესურვებ. აი კარგად გესმის ის რაზეც საუბრობ. მართლა. მადლობა. დაგეუნები ამას. Убралот ромар гецкинос მე ვერ დავინახე ახლა არა აბსოლუტურად გასაგებია პერიქით მადლობა ჩემთვის ეს საშუალება იყო სორი ინვესტიციების გამო გაცნობის მოდის თუნდაც რჩევის მიღების რომელსაც რომ ძალიან კარგი და ის მომავალო ბემაზე მაისში ბოლოს დაგპატიჟებთ ლიგის ფინალს და მე ნახავს სიამოვნებით მადლობა მადლობა თქვენ კარგი დარმატებით სურვილი გაქვთ შეგელეთ მიიღეთ დარმატებით მადლობა გავსინჯო მადლობა ეგ არაფერი გიორგი. იმედია შენ შენსას მაინც მიაღწევ. შეუპოვარი ხასიათი კი მხოლოდ წარმატების საწინდარია. უახლო ეს გეგმები არის მომავალი წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალი ვაჯანჯღაროთ ქალაქი და მე უკვე სხვა რაღაცებს წამ. წარმატებას გისურვებ. მადლობთ.